19 წლის შოთა ცირდაიას ოჯახის წევრები ახალგაზრდის გარდაცვალებაში ექიმებს ადანაშაულებენ. წუხელმა ზუგდიდის რეფერალურ საავადმყოფოსთან აქცია მოაწყვეს. მათი განცხადებით პაციენტი პნევმონიის დიაგნოზით კლინიკაში პირველად 17 ნოემბერს მიიყვანეს, თუმცა ავადმყოფი მაშინვე სახლში გაწერეს. რამდენიმე დღეში მდგომარეობის გართულების გამო შოთა ცირდაია ისევ კლინიკაში გადაიყვანეს, თუმცა მისი გადარჩენა ვერ მოხერხდა. ოჯახის მტკიცებით ექიმებმა ავადმყოფობის ისტორიას გააყალბეს. ზუგდიდის რეფერალურ საავადმყოფოში აცხადებდნენ, რომ პაციენტს ადეკვატური მკურნალობა ჩაუტარდა. ეზოში მყავ ჯერ, კი მიწას მივაფარე, მარა ისე კი არა როგორც ყველა მიცვალებულს. მე მზად ვარ, ველოდები ჯერ რა სინდისი ეყოფათ, რა ნამუსი, რა პასუხს გამცემენ. ექსპერტიზის პასუხს ველოდები ჯერ და რას მეტყვი. ათჯერ დამჭირდეს, ათჯერ მივაყენებ ჩემშვილის ცხედარს, შეურაცხყოფას და ათჯერ გავაკეთებ ჩემი საკუთარ ექსპერტიზას შვილო. ბავში ჩვეულებრივი, რომელმც ჭამდა, სვამდა, დადიოდა წინა ღამეს, რომ გამომაცილა დეიდა ლიფტის კარამდე, აი ასეთი ბავში რამოდენიმე საათში უკდება ექიმებს. ალბათ რაღაცა დამნაშავეა, ან ეხოსკოპია იყო დამნაშავე, ან ექიმი იყო დამნაშავე. თან არაერთ ექიმს, იქ რამოდენიმე ექიმთა კონსულტაცია როდესაც მოხდა ერთად, ანუ შეთანხმება, იქ ყველას უწერია, რომ მდგომარეობა გაუმჯობესდა. სად ჩანს გაუმჯობესდება, როდესაც 24 საათში ბავში მათ გარდაეცვალა? ავადმყოფი ჩვენს კლინიკაში გადიოდა მკურნალობას ორი მხრივი მწვავე პნევმონიის დიაგნოზით. მიუხედავად ჩატარებული ადეკვატური მკურნალობისა, პაციენტის მდგომარეობა დამძიმდა და რეფერირებისას სამწუხარო დგსაში გარდაიცვალა. ეს საქმე უნდა შეისწავლოს სამედიცინო საქმიანობის სახელმწიფო რეგულირების სააგენტომ და უნდა მიიღოს შესაბამისი გადაწყვეტილება.